რას ჭამს ხალხი ბაზრის დახლებზე სიცოცხლისთვის საშიში ქათმის ხორცია აღმოჩენილი. რადიო თავისუფლების საგამოძიებო რეპორტაჟით ირკვევა, რომ გასაყიდად გამზადებული ქათმის ხორცი და კვერცხის საღებავებით ხელოვნურად არის გაყვითლებული, რაც დაუშვებელია. მედიკოსები ამბობენ, რომ თუ საღებავების დოზა ნორმაზე მეტი იქნება, ეს ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხეს მიაყენებს. სურსათის ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ გამყიდველი ვალდებულია პროდუქტს უთითებდეს. არის თუ არა გამოყენებული ხელოვნური საღებავები, თუმცა რადიო თავისუფლების ექსპერიმენტი ადასტურებს, რომ რეგულაცია ვერ მუშაობს. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ რადიო თავისუფლებას უთხრა, რომ ბიზნეს ოპერატორები საქართველოშიც ვალდებული არიან მიუთითონ ქათმის პროდუქტის შესახებ დეტალური ინფორმაცია, მათ შორის დანამატის გასაყვითლებლის გამოყენების შესახებაც. ქართულ ბაზარზე ქათმის და კვერცხის მწარმოებლების პროდუქციის იმ ეტიკეტებზე, რომლებიც რადიო თავისუფლებამ შეისწავლა, არსად წერია გამოიყენეს თუ არა ქათმის კვებისას საღებავები. მეფრინველეობის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი ზურაბ უჩუმბეგაშვილი ირწმუნება, რომ მსხვილი მწარმოებლები გასაყვითლებლებს არ იყენებენ. არის სპეციალური ფერი, ის მისაღები, რომელიც გააყვითლებს რაღაცას აჭირებს. მითელი ფერის კონცენტრატიან, როდესაც ჩვენ თუ ვამზადებთ ასეთ ფერასtildeზე საკვებს, პრემიქსს გავაძლევთ და ეს მითელი ფერის კონცენტრატს ვამატებთ 100 კილოზე 250 გრამს. სიმინდი არ აღვიქლებს? არა, შანსია. ხელით არის გაკეთებული. აქ ბუნებრივი გამოყვითლებელი არ არის გამოყენებული. აქ არის სინთეზური გამოყვითლებელი გამოყენებული და არის დიდი დოზით გამოყენებული. ეს არაბუნებრივი ფერია. სიმინდი ასე ვერ გააყვითლებს. აი კიდე ეს არის. კიდე უფრო, კიდე აქ უკვე კარგად აჩანს, რომ ეს მთლიანად სინთეზური გამოყვითლებლებია გამოყენებული და იმითია კანის შეცვლილი. და ან რა შემოწმება უნდა ამას? როცა თვალითაც ჩანს რა არის. ახლა ვისენაც არ უნდა მიხვიდეთ, ხო? მწარმოებელი გეტყვი შვილებს გეფიცებით, აი იმას რომ კაპი არაფერი არ ურევია. რამ გააყვითლა? სიმინდი არ აყვითლებს ასე. ძალაუნებურად მოიბადება კითხვა. რამ გააყვითლა მაშინ? კაროტინების ჭარბი გამოყენება შეიძლება გამოიწვიოს ჰეპატოციტების, ანუ ღვიძლის უჯრედების დაზიანება და შესაბამისად ღვიძლის ფუნქციების მომატება. ამას ქვია ტოქსიური ჰეპატიტი, ზოგადი სახელი. ტოქსიური ჰეპატიტები ძალიან ხშირია, რაც შეიძლება იყოს დაკავშირებული პირველ რიგში წამლებთან, ან საკვებით რაღაცის გადაჭარბებულად მიღებასთან. საუბარი არის იმაზე, რა რაოდენობით უნდა მოხდეს მისი შეტანა, იგივე ბავშვის რაციონში, თუ ასევე ფრინველის რაციონში. ყველა ქვეყანაში, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ეს არის ევროკავშირის ქვეყნებში, ამ ნივთიერებების შეტანა ცხოველების საკვებ რაციონში არის დასაშვები, მაგრამ მნიშვნელოვანი არის დოზა. ეს დოზა კვერცხის დებელ ქათამთან არ უნდა იყოს 8 მილიგრამი კილოგრამ საკვებზე, რაც შეეხება სხვა ფრინველებს და ასევე თევზებშიც ხდება მათი გამოყენება, არ უნდა აღემატებოდეს 25 მილიგრამს კილოგრამს. აი ეს არის საყოველთაოდ დასაშვები ნორმა. ადამიანს რაც შეეხება ეს დოზა 0.03 მილიგრამ კილოგრამზე საკვებზე არ უნდა იყოს აი მეტი მისი მიღება. რა ხდება, როდესაც ხდება გადაჭარბებული იგივე კანტაქსანტენის თუ სხვა საკვებში აი ამ ნივთიერებების სიჭარბე. ის გამოილექება ხოლმე, მისი კრისტალები არის ნანახი ბადურაგარში, ან თვალში, რამაც შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში თუ მოხდა ესეთი ტოქსიური დოზების მიღება, მოხდება მხედველობის დარღვევები, მოხდება შეიძლება სულის სიბრმავეც. გარდა ამისა, ეს ნივთიერებები შემდგომში მარაგდება და ხდება მათი დაგროვება ღვიძლის უჯრედებში, რამაც შეიძლება რა თქმა უნდა გამოიწვიოს მისი დაზიანება, ანუ განვითარდეს ღვიძლის სხვადასხვა ტოქსიური დაზიანება. ასევე შეიძლება იშვიათ შემთხვევაში თუ ხანგრძლივად ხდება მიღება, გამოიწვიოს ანემიის ერთ-ერთი სახე, რომელსაც ქვია აპლასტიური ანემია. ანუ სერიოზული პრობლემების გამოწვევა შეუძლია და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეგულირებული იყოს ის რაოდენობა, რა რაოდენობაც არის დასაშვები. მე არა ვარ ამ დარგის სპეციალისტი, ამიტომ უნდა მომცემდრო, რომ ეს მეტად კომპეტენტურად გიპასუხოთ. თუ ეხლა კიდეგებულებით ზედაპირული პასუხი გჭირდებათ ამასთან დაკავშირებით. ზედაპირული ეს არის, არ გამორიცხავ გარკვეული ხარვეზები იყოს, მაგრამ ამისათვის არსებობს უწყება, არსებობს მასში ექსპერტები, სპეციალისტები, რომელთაც უნდა დავეკითხოთ ყველა ერთად და თუ თქვა ისეთი ხარვეზია, რასაც საპარლამენტო ჩარევა ჭირდება, არც ამას გამორიცხავ, რომ შეძლო ასეთი ჩარევაც მოხდეს. ჩადენს კომიტეტის თავმჯდომარე ყავი 4 წლის წინ მასპერე ბევრი რამ შეიცვალა, კონტროლი რა თქმა უნდა მიმდინარეობს, მაგრამ შეძლო იყოს ხარვეზების, მაგრამ სურსათის უმრავლობის სპეციალისტებს უნდა კითხოთ კონკრეტული საკითხები.
33 წელი გავიდა აფხაზეთის ომის დაწყებიდან. ომში დაღუპულთა ხსოვნას დღეს პატივი მიაგეს და კიდევ ერთხელ გაიხსენეს ტრაგიკული მოვლენები. 1992 წლის 14 აგვისტოს საქართველოს სახელმწიფო საბჭოს გადაწყვეტილებით, რომელსაც ედუარდ შევარდნაძე ხელმძღვანელობდა, აფხაზეთში რკინიგზაზე წესრიგის დასამყარებლად საქართველოს შეერაღებული ძალების ქვედანაყოფები შეიყვანეს. როცა ქართული ქვედანაყოფები აფხაზეთში შევიდნენ, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ვლადისლავ არძიმბას მიერ უკანონოდ შექმნილმა ეგრეთ წოდებულმა აფხაზურმა გვარდიამ ქართულ შენაერთს ოჩამჩირის რაიონის სოფელ ოხურეიში მდებარე საგზაო პოლიციის საგუშაგოზე ცეცხლი გაუხსნა. აფხაზეთში 14 აგვისტოს დაწყებული საომარი მოქმედებების ძირითადი ფაზა 13 თვე და 13 დღე გრძელდებოდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის ოკუპაციით დასრულდა. სოხუმის ოკუპაციის ოპერაციაში აფხაზური ქვედანაყოფების გარდა მონაწილეობას იღებდნენ როგორც ჩრდილოეთ კავკასიელი მოხალისეები, ისე რუსეთის ხელისუფლების მიერ მობილიზებული კაზაკები და რუსეთის შეერაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფები. ომის შედეგად აფხაზეთის ტერიტორიის დატოვება 300,000-მდე ადამიანს, უმეტესად ქართული ეროვნების ადამიანებს მოუწიათ. საომარ მოქმედებებს ქართული მხრიდან ჯარისკაცებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის სახით 10,000-მდე ადამიანი შეეწირა. პატივი მივაგო ჩვენს გმირებს, იმ თავდადებულ ადამიანებს, ვინც ჩვენი საქართველოს გამო, ერთიანი საქართველოს და თავისუფალი საქართველოს გამო თავი გაწირეს, მიუძღვნეს ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე ჩვენს მომავალს და მათი თავგანწირვა უკვალოდ ნამდვილად არ ჩაივლის. ეს ომი არავითარ შემთხვევაში არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ მოხდა, შედეგი არის კატასტროფული და დღეს ამოცანა ჩვენი მდგომარეობს იმაში, რომ ერთხელ და სამუდამოდ დავასრულოთ ამ ომის შედეგები, რომელსაც ქვია ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის რღვევა. ეს უნდა დასრულდეს, ქვეყანა უნდა გამთლიანდეს. ჩვენ წუხართ, რომ დროებით ოკუპირებული აფხაზეთი, მაგრამ იმედს ვიტოვებთ, რომ ძალიან მალე ეს ქვეყანა იქნება ერთიანი, ძლიერი და თავისუფალი. ამისათვის ჩვენ ყველა ვართ მეტნაკლებად ჩართული იმ პროცესებში, რისი გაკეთების შესაძლებლობა გვაქვს. ბნელი დრო საქართველოსთვის, ახლოს რუსეთთან და ჩინეთთან და წინ ავტორიტარიზმისკენ. სწორედ ასე ახასიათებს საქართველოს და ქართული ოცნების პოლიტიკას თეთრი სახლის ყოფილი მაღალჩინოსანი მაიკლ კარპენტერი. ამერიკელი პოლიტიკოსი ამბობს, რომ რეგიონში მოწინავე ქვეყანა ახლა გარიყვის კანდიდატია ქართული ოცნების შეცვლილი კურსის გამო. Independent Avenue-ისთვის მიცემულ ინტერვიუში კარპენტერი ამბობს, რომ თუ ქვეყნის გეოპოლიტიკური და პოლიტიკური მდგომარეობა არ შეიცვლება, შტატებისთვის ასეთ ქვეყანასთან პარტნიორობა შეუძლებელი იქნება. The creation of a corridor that would flow through Armenia. სომხეთში კორიდორის გახსნა საერთაშორისო კომპანიებისთვის მრავალფეროვან შესაძლებლობას შექმნის და საქართველო არ იქნება ერთადერთი გადამწყვეტი წერტილი აღმოსავლეთ-დასავლეთის ვაჭრობის განსახორციელებლად. თუმცა ზოგადად საქართველო ჩინეთთან, ირანთან და რუსეთთან დაახლოებით სულ უფრო და უფრო ამცირებს მისი როგორც მოთამაშის როლს, როცა საქმე ეკონომიკურ ინტეგრაციას ეხება დასავლეთთან. რეალურად ახლა საქართველოს ბნელი დრო უდგას. ქვეყანა ვითარდება ავტორიტარული მიმართულებით და ნატო რომ არაფერი ვთქვათ, ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივებიც უმნიშვნელოა. არადა საქართველო ყოველთვის იყო მოწინავე დემოკრატიული პოლიტიკური სისტემის მქონე აღმოსავლეთ შავი ზღვის რეგიონში. მე ვფიქრობ, ჰქონდა რეალური შანსი გაწევრიანებულიყო ევროკავშირში 2 წლის წინაც კი, მაგრამ შემდეგ ქვეყნის ძალაუფლების მქონემ დრამატულად შეცვალა კურსი ავტორიტარიზმისკენ. მიიღო აგენტების კანონი და ბევრი სხვა კანონი, რომელმაც ოფშორი დაუშვა, ან ლეგალური გახადა კორუფცია. გაანადგურა სამოქალაქო საზოგადოება და აირჩია სტრატეგიული შემოbrunება ევროატლანტიკური ინტეგრაციისგან. მოკლედ ეს არის ქვეყანა, რომლის ასეთად წარმოდგენა 3 წლის წინ შეუძლებელი იყო, რომ არაფერი ვთქვათ 10 წლეულზე. მე გასდევთ გარანტიას, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი გეგმავენ უფრო ღრმა ურთიერთობას სომხეთთან და აზერბაიჯანთან და საქართველო გარიყული იქნება. ფუნდამენტური ცვლილების გარეშე საქართველოს ორიენტაციაში გეოპოლიტიკურად თუ პოლიტიკურად შეუძლებელი იქნება ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ჰქონდეს ახლო პარტნიორული ურთიერთობა ამ ქვეყანასთან. It will be impossible for the United States to form the global war party rhetoric is propaganda that was manufactured by the Georgian Dream. Globალური ომის პარტიის რიტორიკა არის პროპაგანდა, რომელსაც აწარმოებს ქართული ოცნების მთავრობა. თითქოს დასავლეთი ითრევს საქართველოს რუსეთ-უკრაინის ომში, რაც ნონსენსია, ეს არავის უნდა. ყველა მიცის, რომ საქართველო დაუცველია, მისი ტერიტორიის 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. ეს ნონსენსი და ტყუილებია, თუმცა ესაა სასარგებლო პროპაგანდა, რომლის სამიზნეა საზოგადოება, რომელსაც ეშინია, რომ შესაძლოა ისინი დამატებით კონფლიქტში აღმოჩნდნენ.
იღებენ, რაც მათ ცხოვრებას შესვლის და ეს შიშები გასაგებია. მაგრამ ამ პროპაგანდის უკან რეალური მიზეზი არის რუსეთთან დაკავშირებული. ეს უნდა განვიხილოთ როგორც კრემლის ფარდა, რომელიც საშუალებას აძლევს საქართველოს და მის მთავრობას მოსკოვთან დაახლოვდნენ. ვფიქრობ, რომ საქართველოს დაცვისთვის უნდა ვიმოქმედოთ. საქართველოს დრამატული შემოbrunება გადაწყვიტა, თუმცა მათ შეუძლიათ ასევე დრამატულად დაუბრუნდნენ კურსს, თუ კი მთავრობა ჩათვლის, რომ ეს მის ინტერესშია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია სტიმულები მივცეთ იმ პირების დასანქცირებით, რომლებიც არიან ამ რეპრესიებში ჩართულები. ქვეყანაში სამომავლოდ არჩევნები ალბათ გამოიწვევს ცვლილებებს ქვეყნის ორიენტაციაში. ქვეყანა ახლა იზოლაციისა და რუსეთსა და ჩინეთზე დამოკიდებულების გზაზეა. ესეც არჩევანია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის არჩევანი, რომელსაც ბევრი ქართველი სიამოვნები დათანხმდებოდა, თუ ეცოდინებოდა, რომ ქვეყანა სწორედ აქეთკენ მიდის. Many Georgians would accept willingly if they knew that that's where the country is headed. კრიტიკას ამერიკის შეერთებული შტატებიდან აფასებენ დღეს საქართველოში. ის შეფასება, რაც კეთდება ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი მაღალჩინოსანის და ამ რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ექსპერტის მიერ ადასტურებს იმას, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების პირობებში არანაირი პოტენციალი არ არსებობს ამერიკის შეერთებულ შტატებს და საქართველოს შორის ურთიერთობების გადატვირთვის და საქართველო რჩება სწორედ იმ რეგიონალური პროექტების მიღმა, რომელიც თვისობრივად შეცვლის ცხოვრებას ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებში. აზერბაიჯანი და სომხეთი უახლოეს მომავალში მიიღებენ უზარმაზარ ფინანსურ დახმარებას და ინვესტიციებს ამერიკის შეერთებული შტატებისგან, პოლიტიკურ მხარდაჭერას და უსაფრთხოების გარანტიებს. საქართველო კი რჩება გაზრდილ სიღარიბეში, უპერსპექტივობაში. ერთადერთი შანსი, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ვიაროთ ევროპული მომავლისკენ, ეს არის ის, რომ რაც შეიძლება მალე დავასუსტოთ და ჩამოვაშოროთ ოცნება იმ მიტაცებულ ხელისუფლებას, რაც მან ძალადობრივად მიიტაცა ქართული ხალხისგან. იმიტომ რომ დღევანდელი ოცნების პირობებში, აი ამ რეჟიმის პირობებში უბრალოდ შეუძლებელია ჩვენ ვისაუბროთ ცივილურ სამყაროსთან ურთიერთობების განახლებაზე. ჩვენ იმედს ვაყერებთ, რომ ამდაგვარი ბატონები აღარ იქნებიან ამერიკული პოლიტიკის განსაზღვრელები. თუ ისევ ესენი იქნებიან ამერიკული პოლიტიკის განსაზღვრელები, რა თქმა უნდა, მათი კურსი რა იყო, რომ საქართველოს ომში ჩართულიყო რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ ეს არ გავაკეთეთ. მშვიდობა შევინარჩუნეთ. მათთვის ეს მშვიდობა მიუღებელი იყო მათი გეოპოლიტიკური მიზნებისათვის. და გამომდინარე აქედან, თუ ისევ ესეთი ტიპის მოთხოვნები იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი გზები ვერ იქნება თანხმდრელი. ჩვენ მეტი კურსი კი არ შეგვიძლია. ანუ 2008 წელს რომ ომში ესე გავეხვიეთ, იგივე კურსი ეხლა რო აღარ გამოვა, ეს არის მათთვის კურსის შეცვლა. ავტორიტარიზმი იცით რა არის? რომ თქვენი ტელეკომპანია და არც ერთი მედია არ უნდა არსებობდეს იმ ქვეყანაში. აი ეს არის ავტორიტარიზმი. და აქ ავტორიტარიზმი კი არა, დემოკრატიაა. ვიზა ლიბერალიზაციის საქართველოსთვის შეჩერების საკითხი ისევ მწვავე განხილვის თემაა ქვეყანაში. ევროკომისია საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხზე მუშაობს. ამის შესახებ ინფორმაცია რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს ხელმძღვანელმა გუშინ გაავრცელა. რიკარდ იოზვიაკი წერს, რომ გადაწყვეტილების მისაღებად ხმათა უბრალო უმრავლესობას წევრ სახელმწიფოთა შორის, როგორც ჩანს, უკვე მიაღწიეს. ჟურნალისტი აღნიშნავს, რომ ევროკომისია საქართველოსგან სადავო კანონების, მათ შორის უცხოური გავლენის, გამჭვირვალობისა და ოჯახური ღირებულებების დაცვის შესახებ კანონების გაუქმებას ელის. თარიღებს მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია, რომ საქართველოს ევროპული ინტეგრაცია და დასავლური ინტეგრაცია არათუ შეჩერებულია, არამედ ის სიკეთეები, რომელთაც წლების მანძილზე სარგებლობდა ქართული ხალხი, არის საფრთხის ქვეშ. ახლა კონკრეტული თარიღი, როდის მოხდება ევროპაში კონსენსუსის მიღწევა, რომ ესა თუ ის სიკეთე ჩამოერთვა საქართველოს, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი კი არა, მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ ივანიშვილი და მისი ბანდა დაკავშირებული არის აბსოლუტურ ნგრევასთან ჩვენი ურთიერთობის დასავლეთთან და ევროპასთან. ამიტომ ყველა ვისაც გსურს და გვინდა რომ საქართველოს პარტნიორი იყოს არა ირანი, რუსეთი და სხვა ქვეყნები, არამედ იყვნენ ამერიკა, საფრანგეთი, გერმანია და სხვა ქვეყნები, ჩვენთვის არის აუცილებელი მათ შორის ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ამ სისტემის დემონტაჟი. ერთადერთი რასაც ევროკავშირი ითხოვს, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა. და სამწუხაროდ დღევანდელი ოცნების რეჟიმი ძალიან შორს დგას იმ ფუნდამენტური ევროპული ღირებულებისგან, რასაც ნიშნავს ადამიანის უფლებების დაცვა. ასე რომ რა თქმა უნდა, ჩვენ აქამდეც ყოველთვის მომხრე ვიყავით ოჯახური ღირებულებების დაცვის და ეს არავინ არ მოატყუეს საქართველოს არც ერთი მოქალაქე, რომ თითქოს ჩვენ გვაქვს გასაკეთებელი არჩევანი ევროპასა და ოჯახურ ღირებულებებს შორის. ჩვენ
ჩვენი ოჯახური ღირებულებებით და ტრადიციებით შევალთ ევროპაში, ოღონდ ოცნების გარეშე. ეს ადამიანები, რომლებიც კოლექტიურ ნაცნობრაობაში არიან გაერთიანებულები, რა თქმა უნდა, ზუსტად იმავე ხელიდან იმართებიან, რომლის ხელიდანაც იმართებიან ის ბიუროკრატები, რომელიც ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ განცხადებებს აკეთებენ, რა შუაშია ვიზა ლიბერალიზაცია და მაგალითად სკოლებში, ბაღებში პროპაგანდის, LGBT პროპაგანდის აკრძალვა. ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც პრეზიდენტი ტრამპი მოვიდა, ერთ-ერთი პირველი, რაც მიიღო აღმასრულებელი ბრძანებების სახით, ეს არის, რომ სკოლებში და ბაღებში აკრძალა LGBT პროპაგანდა. ვიღაცა საქართველოს გონია დაბალიღობენ. ვიღაცას გონია, რომ თითი შეუძლია დაუქნიოს ქართველს, ვიღაცას შეუძლია, რომ შეურაცხყოფა მიაყენოს ქართველის შეგნებას, ქართველის იდენტობას, მაგრამ არ გადაფიქრდნენ, სანამ საქართველოს განცხადებას გააკეთებენ, იმიტომ რომ ეს მათივე ნათქვამები საკუთარ თავზე უფრო მეტად მეტყველებს, ვიდრე საქართველოს რაიმე ზეგავლენას ახდენს. 2 დეკემბრიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს ახალი მიმართულება ვენეცია დაემატება. ინფორმაციას აეროპორტების გაერთიანება ავრცელებს. მათივე ცნობით ვიზიარი რეისებს ვენეცია-ქუთაისი ვენეციის მიმართულებით კვირაში 2-ჯერ, სამშაბათსა და შაბათს შეასრულებს. ავიაკომპანიის ფრენებს Airbus A321 Neo ტიპის თვითმფრინავით განახორციელებენ. რაც შეეხება ფასებს, ავიაკომპანიის ინფორმაციით, ერთ გზაზე ბილეთის ფასი 59 ლარიდან დაიწყება. ვენეცია რომისა და მილანის შემდგომ არის უკვე მესამე ქალაქი, სადაც პირდაპირ დეკემბრიდან შეძლებენ ჩვენი მოქალაქეები და არა მარტო გამგზავრებას. აღნიშნული მიმართულების განვითარება მნიშვნელოვანია როგორც ტურისტული ნაკადების ზრდის მიმართულებით, ასევე ორ ქვეყანას შორის როგორც კულტურული, ასევე ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერების მიმართულებით. ხაზგასასმელია, რომ იტალია ზოგადად საქართველოსთვის სამიზნე ბაზარია, შესაბამისად უნდა აღინიშნოს, რომ ვიზიარი ბოლო 7 თვის განმავლობაში დაახლოებით 90,000-მდე მგზავრს მოემსახურა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გავლით იტალიის მიმართულებით. ამ ეტაპზე ვიზიარი ქუთაისიდან 13 ქვეყნის 24 მიმართულებით ოპერირებს, მათ შორის ცოტა ხნის წინ აღდგენილი მიმართულებებია მადრიდი, ჰამბურგი და ასევე ლიონი. 2025 წლის 7 თვის მონაცემებით ვიზიარი საქართველოში 900,000-მდე მგზავრს მოემსახურა, ხოლო 2025 წლის პირველი 7 თვის განმავლობაში კი ავიაკომპანიამ ქუთაისიდან და ქუთაისში დაახლოებით 4,800 რეისი შეასრულა, რაც გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით თითქმის 9%-ით მეტია. კლიმატური კურორტისთვის დამახასიათებელია ძალიან კარგი კლიმატური პირობები. კლიმატური პირობები ადამიანის ორგანიზმს ძალიან მრავალხილ მოქმედებას აწარმოებს. თუ ჩვენ ვილაპარაკებთ უკვე მთის კურორტებზე, უკვე საქართველოში ზონალობის მიხედვით გვაქვს როგორც დაბალი მთის კურორტები, შუა მთის კურორტები და მაღალი მთის კურორტები. ეხლა რა განასხვავებს მათ? დაბალი მთის კურორტები დაახლოებით 800 მეტრამდეა ზღვის დონიდან. საშუალო მთის კურორტები 1000-დან 1500 მეტრამდე ზღვის დონიდან და 1500 მეტრის ზემოთ 2000 მეტრამდე უკვე მაღალი მთის კურორტები მდებარეობს. მაგალითისთვის აი 1500 მეტრზე ზემოთ უკვე განვითარების ბაკურიანისკენ რომ მიდიხარ, უკვე ბაკურიანი მე 1800 მეტრი და უკვე ითვლება მაღალმთიან კურორტად. მაღალმთიანი კურორტია ბახმარო, მაღალმთიანი კურორტია ბეშუმი მაგალითად აჭარაში, გომიშთა. თუ ჩვენ ვილაპარაკებთ გუდაურზე, გუდაური 2000 მეტრზე მეტია და ამიტომაც გუდაური უკვე არის სამთუხილამურო, ანუ და ციფრულ არის, ეს არის დასასვენებელი ბაზა, უფრო სპონტული, იმიტომ რომ 2000 მეტრზე უკვე როდესაც ადამიანს მკურნალობა სჭირდება და თქვათ ჩართულია გულსინათლის სისტემის დაავადებები, ჩართულია სხვადასხვა ორგანოს დაავადებები, მათთვის უკვე მით უმეტეს გულისთვის და თუნდაც ძალიან დამტვირთავია 2000 მეტრზე ზემოთ ყოფნა. ის კი არა 1800 მეტრზე, როდესაც ადამიანს აქვს ჰიპერტონული დაავადება, როდესაც გულისშემიური დაავადება, ძალიან ფრთხილად, ძალიან მხოლოდ საწყის სტადიებში შეიძლება მათი გამგზავრება და მკურნალობა მაგალითად მაღალი მთის კურორტების პირობებში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ექიმი, ეს იქნება ოჯახის ექიმი თუ ექიმი კურორტოლოგი, როგორ შეურჩევს ამ თუ პაციენტს, ესე იგი კურორტს და ეს ყველაფერი უნდა იყოს დამოკიდებული ამ პაციენტის საერთო მდგომარეობიდან გამომდინარე. ამისთვის არსებობს
შესაბამისი ჩვენებები და უკუჩვენებები სხვადასხვა კურორტების მიმართ, რომელიც იციან ეკმა კურორტოლოგებმა და უკვე აი ხარგასმით მინდა ვთქვა, რომ ხელაღებით ყველას წასვლა, იცით, როდესაც იმდის საშუალო და ხარშესული ასაკია, არ შეიძლება სურვილის მიხედვით წასვლა ამა თუ იმ კურორტზე. აუცილებლად მნიშვნელობა აქვს ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობას, მნიშვნელობა აქვს როგორი დაავადება აქვს, სეზონურობას, რომელ სეზონის დროს შეიძლება ისეთის პაციენტი გავამგზავროთ და აი შედეგიანად იქონალოს კლიმატური კურორტი იქნება ის თუ ბალნეოლოგიური კურორტი. ძალაჩერად არის რომ ჩვენს პირობებში ბებიებს და ბაბუებს სკოლის შვილები წაიყვანონ კურორტზე და დედებს მშობლებს ასწავლიათ, ხო? უნდა განისაზღვროს ბებიებს და ბაბუას ასაკი და მისი მდგომარეობა. იმიტომ რომ იმ კურორტზე არა მარტო შვილიშვილმა დაისვენეს, რომ ბებია და ბაბუას კარგად გრძნობს თავს. ჩემში აი ჰიპერტონული დაავადების პირველი სტადია სულე დასაშვებია, რომ ესეთი პაციენტები გაუშვათ ჩემში. თუ იქ სუნთქის უკმარისობა არ არის ძალიან გამოხატული, თუ თქვა აი გულსივრცე სისტემის მხრივ რაიმე ისეთი დეკომპენსაცია არ აქვს. შესაძლებელია, მაგრამ აქაც ძალიან სიფრთხილით. შენი კარგია, ბავშვებისთვის კარგია, საშუალო ასაკისთვის კარგია, მაგრამ საფრთხილო არის გულის დაავადებების დროს თუ ისინი კაცად არის გამოხატული. სტატუსი კურორტის აქვს განსაზღვრულ ადგილებს. მაგრამ საქართველოს ისეთი კარგი ბუნებრივი პირობებია, რომ სუფთა ჰაერისკული სოფელი, რომელსაც გამწვანება აქვს, რომელთანაც წყალი არის, ეკოლოგიურად სუფთა პირობებია, შეიძლება კურორტად ჩასავლოთ, იმიტომ რომ ადამიანისთვის მნიშვნელობა აქვს სუფთა ჰაერს, ზის სხივების განსაზღვრულ რაოდენობას, იქნება თუ არა იქ სადმე მდინარე ან წყალსაცავი და ლანდშაფტი, ანუ გამწვანება იქნება თუ არა. ისე რომ სოფელში ცოტა აიყვანოთ ბავშვები, კლიმატური მკურნალობაა ჩემო კარგო. მთავარია რომ გააცილოთ. აი დიდ ქალაქებს გააცილოთ, სმოგს გააცილოთ და აი დაბინძურებულ ჰაერს. მაგალითად, როცა სასუნთქი სისტემის დაავადებებია, ან აი ბრონქული ასთმა, ქრონიკული ბრონქიტი, ქრონიკული პნევმონია, როდესაც ანემიებია, როდესაც აი ცოტათი ესეთი ნევროზული მდგომარეობა, ყოველთვის ჯობია ფიზკლიმატები. და მაგრამ როდესაც გულთან აქვს პრობლემები, მაშინ ჯობია ზღვის კლიმატები ან დაბალი ფრის კლიმატები აღიჩინოთ, იმიტომ რომ არ გადავდივართ ზედმეტად გული. იმიტომ რაც უფრო მაღლა ავდივართ, ჟანგბადის რაოდენობა მცირდება, ხარი ხო იშვიათდება, დაწვეთვათ გულზე და სიცხლძარღვებზე მატულობს. აი ამიტომ უნდა დავიცვათ ამ ზედმეტი დადოფლიდან. გამიგეთ, აქედან გამომდინარეა ეს გრადაცია, ვინ სად როდის უნდა გაუშვათ. და მნიშვნელობა აქვს რა თქმა უნდა აი სეზონსაც არ შეიძლება ესეთი ცივ პერიოდში გაუშვათ ავადმყოფი პაციენტი, თქვა მთაში ან იმიტომ რომ შეიძლება იქ უკვე სიცხლის ფაქტორმა იმოქმედოს გაუმჯობესების მდგომარეობა. რა თქმა უნდა ესეთი სუბუქი თბილი, გაზაფხული შემოდგომა, ზაფხული უნდა აირჩიოთ. მაგრამ თუ სპორტსმენია და თუ ბავშვის გაჯანსაღება გინდა, რა თქმა უნდა, იქ სადაც თოვლი იქნება, სადაც ბავშვი სპორტულად კარგად აქტიურად დაისვენებს. რა თქმა უნდა ვეძებოთ ისეთი ადგილები, სადაც არ იქნება ძალიან სიცხე და არ როდესაც ძალიან ცხელი პერიოდებია, არ გავიდეთ საერთოდ, მაშინ შევეცადოთ, რომ ფაში წავიდეთ, გრილ ადგილებში წავიდეთ და მზეს და ზედმეტ სიცხეს გავიავარიდოთ. წინასწარ შეთანხმებით ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შენახვისა და რეალიზაციის ბრალდებით წარსულში ნასამართლები 2 პირი დააკავეს, ასევე დაკავებულია 1 ინდოეთის მოქალაქე. სამართალდამცველებმა ბრალდებულის პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას, ასევე მათ მიერ მითითებული ადგილებიდან შემდგომი რეალიზაციის მიზნით განთავსებული 69 შეკვრად დაფასებული ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
85 წლის ასაკში გამოჩენილი ქართველი მეცნიერი აკადემიკოსი რისმაგ გორდეზიანი გარდაიცვალა. ცნობილი ქართველი ელინისტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტის დამთავრების შემდეგ 5 ათეულ წელზე მეტი მოღვაწეობდა კლასიკური ფილოლოგიის სამეცნიერო სკოლის განვითარებისა და საერთაშორისო აღიარებისთვის. 1982 წელს მისი ინიციატივით დაარსდა ხმელთაშუა ზღვის კულტურების კვლევის ლაბორატორია. 1997 წელს კი კლასიკური ფილოლოგიის ბიზანტინისტიკისა და ნეოგრეცისტიკის ინსტიტუტი. რისმაგ გორდეზიანი იყო თბილისის საპატიო მოქალაქე, საქსონიის მეცნიერებათა აკადემიის წევრ კორესპონდენტი, დაჯილდოებული იყო საბერძნეთის რესპუბლიკის ღირსების ორდენით. მას შაბათს საბურთალოს საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალავენ.